გამარჯობა, ეთერში ახ ამის ამბები და ჩვენ 4 შაბათის შემადგენლობა ვართ ამ გადაცემის გია ხუხაშვილი და მე დიანა ტრაპაიძე. მივესალმები მაყურებელს, ჩემს თანაწამყვანს მაკო გომურზე ვისაუბრეთ ჩვენ წინა გადაცემაში და 4 საათის წინ დადო მან სოციალურ ქსელში სტატუსი და მინდა ეს სტატუსი წავუკითხო მაყურებელს. 4 თვეზე მეტია გასული. ექსპერტიზის დასკვნას ვინჩივის არც გამოძიება ყოფილა დაწყებული. დღეს დამირეკეს და ექსპერტიზის შეკითხვა გადმომცეს. დაკარგე თუ არა ჯანსაღი თვალიო, ანუ მანამდე თვალზე რამე პრობლემა ხომ არ ქონდაო? წარმოიდგინეთ, მთელი 4 თვის განმავლობაში ექსპერტიზას მეტი შეკითხვა არ გაუჩნდა, ანუ -30 რომ ქონოდა ჯანდაბას, მაინც მოსაშორებელი თვალი იყო. გონი ამათ გონიათ მარტო მხედველობა დავკარგე და თვალი ისევ მაქვს. აი ეს არის ის რაც დაწერა მაკო გომურმა და მისი დაზარალებული ცნობის ამბავი უკვე ძალიან სიმპტომატურია მთელი იმ გამოძიებისთვის რომლის ფარგლებშიდაც ის ბუნებრივია უნდა ყოფილიყო დაზარალებული ცნობილი. ძალიან ბევრი გაზიარება აქვს მის ამ სტატუსს და ძირითადად აღშფოთების სოციალურ ქსელში. ეს არის ზუსტად ის შემთხვევა, როდესაც ეს სამართლებრივი რიტორიკა, ხო, ხელისუფლების რიტორიკა უკვე ცინიზმში გადადის, იმიტომ რომ შეუძლებელია აი ის კომენტარები, რაც ვისმენთ, ხო, რომ რაღაცა თურმე რაღაც პროცედურები ყოფილა და აი შემდეგ. ფაქტი არის ერთი, 18 წლის გოგონამ დაკარგა მხედველობა და მარტო მხედველობა ხო არ დაუკარგავს, ხო, მისი ცხოვრება შეიცვალა, თავდაყირადადგა შეიძლება ითქვას. და ამ დროს ჩვენ გვესმის აი ესეთი, ну, არ ვიცი ხა მას რა დავარქვა, ხო? რაც საბოლოო ჯამში ერთ დიდ ცინიკურ დამოკიდებულებად ფორმდება და ამას არანაირი გამართლება არ აქვს. თვალთან ერთად მას რაღა აკარგინებს კიდევ ყოველდღიურად რაღაცა, იმიტომ რომ ექსპერტიზის პასუხი მართლა ჯანსაღი იყო თუ არა ის თვალი, აი წარმოუდგენელი იყო ალბათ დაკარგვამდე, რომ როგორი თვალი დაკარგა. სისტემაზე იყო კითხვა ნეტა დასმული. სისტემაზე რომ სისტემა საერთოდ არ აქვს მორალი. და სისტემა როდესაც იწყებს თავდაცვის რეჟიმში მუშაობას, ეხა ხო ფაქტობრივად კომურთან დაკავშირებით სისტემა თავის თავს იცავს, ხო? იმიტომ რომ ეს არის ვიღაცას რო ხელი მოკიდონ, ჯაჭური რეაქცია იწყება. ეს ესმით კარგად, ანუ ეს დანაშაულის აღიარების თოლფასია, იმიტომ რომ ეს არ არის ჩვეულებრივი შემთხვევა, ეს არის მძიმე დაზიანება და მძიმე დაზიანების გამო სასჯელიც არის მძიმე, შესაბამისად აქ დგება პოლიტიკური პასუხისგებლობის საკითხი. ამიტომ სისტემა იცავს თავის თავს და სამართლებრივი დადგეს. და აჩვენებს თავის რეალურ სახეს, მეტი არაფერი მორალის გადაცვლის, რომელმაც თქვა გადაამეტა უფლებამოსილებას. აი ძალიან მარტივ რამეს არაკეთებენ. მაკო გომურის დაზარალებული ცნობა და ასეთი ტიპის შეკითხვების არ დასმა არის თუ არა ის მარტივი, რაც აი რაღაც ფუნდამენტივითაა, რაზეც მთელი ეს თემა უნდა იყოს შემდეგ აგებული. ხო, ნუ კიდევ ერთხელ ამბობ, რომ აქ ეს არ არის ის საკითხი, ანუ აქ არის მძიმე დაზიანებასთან საუბარი. ანუ აქ ჩვეულებრივი დასჯა პირობითი სასჯელით ხო ვერ გადარჩება ის ადამიანები, რომ მძიმე დაზიანება მიაყენა, ხო? აქედან გამომდინარე ისინი იცავენ თავს და ფაქტობრივად აჩვენებენ თავის ამორალურ სახეს და სისტემას, არც ამ სისტემას, არც ინა ხელისუფლების სისტემას და სისტემას საერთოდ არა, ის დაცლილია მორალისგან, ცხოველური ინსტინქტებით. ხო, მაგრამ აი როცა თქვენ სისტემაზე საუბრობთ, ამ სისტემას ადამიანები ქმნიან, ადამიანები არიან. ადამიანები ხელს აწერენ, კი ბატონო. ადამიანები ხელს აწერენ, მათი პირადი ავტორიტეტს უდრის ახლა ეს ამბავი. ეს სისტემა, დიანა, ამათ შექმნილი ხო არა, რეგეც ისინი მათ გადმოიბარეს სააკაშვილი სისტემა. ანუ ბიზნა ივანიშვილმა რა გამოაცხადა საბოლოო ჯამში? ბიზნა ივანიშვილს ხო თავისი არაფერი არ შეუქმნია. აბსოლუტურად არაფერი არ შეუქმნია, ხო? ის მან გამოაცხადა თავის თავი მიშა სააკაშვილის სისტემის სამართალ მემკვიდრედ, ესე რომ ვთქვათ, დღევანდელი ხელისუფლება. მან თქვა, რომ მურუსიძე არის გმირი, ხო? მურუსიძე გახდა იმ წლებში და დღემდე ესეა, მე მგონი, აი მანკიერების, სისტემური მანკიერების სიმბოლო, ხო? იმიტომ კი არა, რომ მურუსიძე იყო მთავარი უბედურება. უბრალოდ ის გახდა სიმბოლო. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი ბრძოლის, ერთად ბრძოლის მაშინ ბიზნესთან, ხო, დროშაზე გირგვლიანი სახე იყო გამოხატული და ის იყო გმირი, ხო? და პრინციპში მისი სახელით, მისი ხსოვნის სახელით ვიბრძოდით ჩვენ. შესაბამისად ანტიგმირი ვინ იყო? ანტიგმირი იყო იყვნენ ის ადამიანები, რომლებმაც განახორციელეს აი ეს უბედურება, ეს დრამა იმის გირგვლიანის და მისი ოჯახის თავს.
და აი ის ადამიანი გამოაცხადა ბიზინა გმირად, ანუ სისტემა გამოაცხადა გმირად. სისტემის უცოდველობა გამოაცხადა. Да დღესაც имат ეკდნობა ხო ეხა რა პროცესი მიდის უზენაეს სასამართლოში ამ პროცესს არ უყურებ და ყველგან იგივე სიტუაცია არ არის შესაბამისად ის არის სამართალ მემკვიდრე სააკაშვილის დროს შექმნილი მეცაც გეტყვი სააკაშვილის დროსაც არ იყო შექმნილი ის სისტემა ხო ეს სისტემა თუ არსებობდა ის საინტერესოა მას არ ეყო ძალა დანგრევის თავიდანვე იცოდა რომ ამ სისტემას გამოიყენებდა მოიმსახურებდა და შემდეგ მოიმსახურებოდა თუ შემდეგ პროცესში ხდება როცა რაღაცა შეშლი ერთი რაღაც გადაცდომა მეორე მესამე და აი ამ ჯაჯში ეფლობი და შემდეგ უკვე რაღაცა სისტემა გითხრა. მე ვფიქრობ თავიდან ყველაფერი დაიწყო არაკომპეტენტურობით. მან არ იცოდა საჩეყო თავი, მან არ იცოდა პოლიტიკა, მან არ იცის დღემდე რა. არ იცის სისტემა როგორი ინგრევა, რომ ცდომებოდა. რა თქმა უნდა, მან არ იცის დღემდე რა არის სახელმწიფო საერთოდ, ხო? როგორი უნდა იყოს სახელმწიფო. მე ვფიქრობ, რომ მას ჰქონდა კეთილი სურვილები პირველ ეტაპზე, მას ეგონა რომ რაღაცას გააკეთებდა, მაგრამ როერაფერი ვერ გააკეთა, ისე შეექმნა კომფორტი ამ ადამიანებთან თანამშრომლობის. და უკვე სხვა კომფორტი დაინახა, ანუ რაღაც ეტაპზე, ნუ ძალაუფლება ხო რყნის ადამიანებს, ხო? მან იგრძნო ძალაუფლების ხიბლი და ძალაუფლების შენარჩუნების ინსტრუმენტად დაინახა ეს ადამიანები. იმიტომ რომ ადამიანი დამოუკიდებელი თავისუფალი ადამიანები, არა კორუმპირებული ადამიანები, არა კომპრომეტირებულები, ხო? მისთვის უკვე ხიფათ წარმოადგენდნენ. გამომდინარე იქიდან რომ მისი კომპეტენცია იყო დაბალი. რა თქმა უნდა, მისი კომპეტენცია რადგან იყო დაბალი და ხედავდა რომ მასზე ბევრად უფრო კომპეტენტური ადამიანები იყვნენ ამ სივრცეში. მან გადაწყვიტა რომ ესენი მოეშორებინა და დაყრდნობოდა იმათ, ვინც თავაზობდა თავის მომსახურებას, ხო? და ამიტომ სისტემა ააგო მთლიანად კომპრომატზე, კომპრომეტირებული ადამიანებისგან შექმნა და ნუ ფაქტობრივად გადმოიბარა ყველაფერი ის მანკიერება წინა ხელისუფლებისგან, ხო? თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ ისეთი ესე რომ ვთქვათ, ეფექტურობით ვერ მართავს, ნუ ჯერჯერობით მაინც შედარებით უფრო თავისუფლად თუმცა შეიძლება. ჩვენ მაყურებელს ვუთხრათ, რომ გადაცემის მეორე ნაწილში ბარემ ვუთხრათ, რომ გვეყოლება სტუმარი პატა ბურჭულაძე ჩაგვერთვება ბერლინიდან. მე ვფიქრობ, ძალიან საინტერესო იქნება, კიდე ვიდრე ჩვენ. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით მისი ურთიერთობა ქართულ ეკლესიასთან, საპატრიარქოსთან, მისი პროექტების ხალხურის რაღაც კითხვები მაქვს, რაც დღემდე ჩემთვის აბსოლუტურად გაუგებარია. კი ბატონო, გეკნებათ საშუალება დასვათ ეს კითხვები ეთერში. სინოდის ხდომაზე მინდა ვისაუბრო და ეკლესიაში მიმდინარე პროცესებზე, მაგრამ რახან ივანიშვილი ვახსენეთ და მისი ხსენების გარეშე მე მგონი ეთერი არ არსებობს. მინდა ვახსენოთ, შევეხოთ მის ინტერვიუს, რომელიც რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნდა, სადაც რაღაც დაბრუნება ფილმი იყო წარსულში, დაბრუნება ედემში, რაღაც მას მოუნდა მისი იმიჯის გაცოცხლება როგორც ქველმოქმედის და თქვა რომ ის რომ ის პოლიტიკაში შემოვიდა ესეც იყო მისი მხრიდან დიდი ქველმოქმედება. ხო, ნუ ეხა იქ ამ ინტერვიუში რაღაცა მომეწონა სიმართლეგით, რაღაცა არ მომეწონა. ეხა რაც შეეხება აი ეს დაბრუნება, ეს ანუ წმინდა ეს ფსიქოლოგიური კონტექსტი რახან ახსენე, ნუ ამაზე ჩემას გეტყვი ორი სიტყვით. მე ვფიქრობ, რომ ნუ მან სრული აბსურდი, ანუ აბსოლუტურად გაუგებარი რაღაცა თქვა, რომ მისი ბიზნესი, რასაც აწარმოებს საქართველოში, ეს არ არის ბიზნესი, სინამდვილეში ეს არის ქველმოქმედება და ეს არის სოციალური პროექტები და აგრეთვე ამაზე მეტიც თქვა, რომ პოლიტიკაში მისი შემოსვლა ეს იყო მისი ყველაზე დიდი ქველმოქმედება, ხო? მე ვფიქრობ, რომ ქვეჩნობიერი ალაპარაკებს, არ ამგონია რომ მას ეს გააზრებული ქონდეს კარგად, მაგრამ მე ვფიქრობ, ეს არის აი ძალიან მწვავე ნოსტალგიას განიცდის ეს ადამიანი იმ პერიოდზე, აი 2011-2012 წლებზე, როდესაც ხალხს ძალიან უყვარდა. და რატო უყვარდა ხალხს? იმიტომ რომ ეს იყო ქველმოქმედი. მას არავინ არ იცნობდა, ის იყო, ეს თქვა, ქველმოქმედი და აი ეს ქველმოქმედი, აი ეს ლეგენდა. ორი ლეგენდა ქრისტოს ეძახდნენ. აი ეს ლეგენდა ხალხს უყვარდა და აქედან იღებდა ენერგიას. Ну, ეხა გამომდინარე იქიდან, რომ დადგა მოცემულობის წინაშე, როცა ხალხს მაინც და მაინც აღარ უყვარს, ხო? Ну, გადაძვე ეხა ამ დახშული წრიდან გამოსვლა უკვე აღარ შეუძლია და შესაბამისად ქვეჩნობიერად ის ცდილობს, რომ მთელი მისი მოღვაწეობა, მთელი მისი საქმიანობა და რა საქმიანობს ის, ხო? საქმიანობს ერთი რო პოლიტიკა, ანუ მართავს სახელმწიფოს, ანუ პოლიტიკაში ერთი ხრი და მეორე ხრი რაღაც პროექტებს ახორციელებს. და მან გადაწყვიტა
გადაწყვიტა რომ ეს ყველაფერი გაასაღოს ქველმოქმედებად. პოლიტიკას თავისი პოლიტიკას გაასაღოს ქველმოქმედებად და ბიზნესებს გაასაღოს ქველმოქმედებად და ქვეცნობიერი იმედი აქვს რომ თუ ეს ყველაფერი თუ მოახერხებს, რომ ეს ყველა ხალხი დაარწმუნოს რომ ეს ყველაფერი არის ქველმოქმედება, ხალხს ისევ შეუყვარდება. აი ეს არის მისი ქვეცნობიერი და კიდევ რა მეთოდები შეიძლება ამისთვის ინსტრუმენტსაც იყენებს, ეხა გუშინ ერთ-ერთ ტელევიზიაზე ცივილ კივილი იყო. იმედზე იყო, ალბათ ამას გულისხმობ. ხო, ამას გულისხმობ, რომ ანუ რომ ბიზნეს, ანუ ყველაფერი რო ქველმოქმედებაა, რომ ეს ადამიანი რო არ იყოს ქვეყანას, არ დაიქცეოდა, რომ მისი ბიზნესი ქველმოქმედება პოლიტიკა, ანუ მის პროექტებზე სალაპარაკო მინისტრები ეს თქვათ იცლიან დადიან ეთერებში დიდი ენთუზიაზმით. ხო და ნუ და რა თავარია, ნუ ძალიან დამფრთხალები ამას ამტკიცებენ და მე ნუ ეხა იმაზე აღარაფერს აღარ ვიტყვი, რომ კონკურენტების განკი, ანუ ტელევიზია რო ტელევიზიის ძინაამდე ხმალამოღებული იბრძოდეს, მე ესე არაფერი არ გამიგია სიმართლე გითხრა, ხო ეხა მაგრამ ნუ გაი გავანებო თავი, ეს არის მათი უბედურება და მაგრამ მე საინტერესოა რაზე იყო გათვლილი. მე მაგალითად ვნახე ფრაგმენტები და დამჩეშთა ბეჭდილება რომ ეს იყო ერთ მაყურებელზე გათვლილი გადაცემა. ეს ერთი მაყურებელი იყო ივანიშვილი, აა ორი ოჯახის წევრი. ეს გადაცემა იყო გაკეთებული იმისთვის რომ ბიძინა ივანიშვილს ენახა. სხვა საერთოდ არავინ არ იყო საინტერესო, ვინმე უყურებდა არ უყურებდა, საერთოდ არ იყო არავის საინტერესო, ხო? მას უნდა ენახა, რა თქმა უნდა. მასში მონაწილე ადამიანების მხრიდან იყო რაღაც ერთგულების დამტკიცების ტესტი. ერთგულების მტკიცება, როგორ ჩანს, შიგნით საკმაოდ დაიძაბა ამ ხრივ სიტუაცია, როგორ ჩანს, უკმაყოფილება იქნა გამოთქმული, რომ ამდენ კარგ საქმეს ვაკეთებთ და ხალხს ვაკეთებთ, როცა ითქმება ერთი ადამიანი გულისხმობა, რა თქმა უნდა, ხალხმა ამის შესახებ არაფერი არ იცის. და აბა და ეხა ყველა, ნუ ყველა ამ დროს ირგვლივ ვინც არის აეს წრე, ხო? ყველა ამტკიცებს, რომ ისინი არიან რომის პაპზე უფრო მეტად კათოლიკეები და ხმალამოღებულები იწყებენ მტკიცებას, რომ პოლიტიკაც ქველმოქმედება, ბიზნესიც ქველმოქმედება. ამ დროს დიანა, ბიზნესი ქველმოქმედება, ეს როგორი აბსურდია, იცი? როგორ შეიძლება ბიზნესი იყოს ქველმოქმედება, ხო? ეს ცუდი ბიზნესია. ბიზნესი თუ არის ქველმოქმედება, ეს არის ცუდი ბიზნესი, რომელსაც არ აქვს პერსპექტივა. სინამდვილეში ქველმოქმედება ბიზნესი კი არ არის. ქველმოქმედება არის ბიზნესის შედეგი, ანუ შენ კარგი ბიზნესმენი უნდა იყო, უნდა ქონდეს მომგებიანი ბიზნესი და შენი მოგებიდან აწარმოებდი ქველმოქმედებას. ხო, მაგრამ რა მნიშვნელობა მოგება აქვს? ჩავთვალოთ რომ მოგება აქვს ის თავისი პროექტები და სხვათა შორის აი წყალტუბოზე, აი ამ პროექტებთან დაკავშირებით ბევრნაირი კრიტიკა მოვისმინეთ ძირითადად ოპონენტების, აი ზღარგადასული საქართველოს ხო რა ზღარის და ზომიერების პრობლემა. დღეს ყველაზე კვალიფიციური რაც იყო, დღეს გიორგი ქობულია იყო ეკონომიკის ყოფილი მინისტრი, მყავდა სტუმრად, რომელიც ამბობდა რომ ქველმოქმედებიდან მოსულ ფულს ჯობია, საქველმოქმედო ფულს ჯობია კომერციული ფული. მას სხვა ინტერესი აქვს, სხვა დათვლა, სხვა დათვლა. აი ესეთი საქველმოქმედო პროექტი იყო, ეს თქვათ რა ქვია, ლექსი არენა, რომელიც შემდეგ მისცეს სახელმწიფოს და დღეს სხვა თოთი დათვალა რომ 4.400.000 ზარალი დაავადდა წელი. იგივე პარაგრაფი. მართლა კარგია, სასწაულია, კაი კონცერტები იმართება, მაგრამ ზარალიანია ბიუჯეტისთვის. დიანა, მე გეტყვი, ხო? შეიძლება ისე კარგად ვერა, როგორც ქობულია ხსნის, მაგრამ აგიხსნი, მე მგონი მაყურებლებს უფრო გასაგებ ენაზე რა. აი ეხა იგივე გამოაცხადა ამ ინტერვიუში, ამ პარაგრაფს ვყიდი ნახევარფაში, ხო? და იქ 30%-იანი ფასდაკლებით ვიყიდი პანორამას. თუ ის ყიდის უძრავ ქონებას, მაშინ გასაგებია, მაგრამ კაცო წამგები თვითონვე ამბობს იქვე რომ ეს არის ზარალიანი პროექტი. მე უღლებ ხუმრობთ რომ აი ადამიანის ფულთან რო არ გვაქვს საქმე, მაგარ ჯარს დავწერ. მე აი ნეტა მაჩვენა ეს გიჟი ბიზნესმენი რომელიც ზარალიან ბიზნესი იყიდის, ხო? ბიზნესი არ ფასდება კედლებით და უძრავი ქონებით. ბიზნესი ფასდება შემოსავლებით, რამდენად შემოსავლიანია. ხათაშორის აი ქობული ამაც დასვა ასე საკითხი და მეც პირველ მართლაც კარგი იქნება ძალიან აი ამ უნიკალური არქიტექტურის ნიმუშებს თუ ვინმე აღადგენს და მართლაც რაღაც ისტორიის სასაფლაოს გავს წყალტუბო და ეს თუ გაცოცხლდება. მაგრამ 22 სასტუმრო ერთ დასახლებაში არის შენი აზრი დიანა, რაღის ბლექსი არენა. ბიზნესი, აი ბიზნეს კუთხით 0
Noli ghis blexialen arena ekhe tsarmoidgine kho me kibatono lama kai shenoba tsvirad ghirebuli rogo tsvirad koneba magra me tu 4 million nakhvari ikit mekneba chasaskhmeli kho imashi ro ese ro vtkvat imani funktsioniros ratminda egeti biznesi anu zaraliania kho zaraliani biznesi razaunda lamazi igos ratminda აქედან გამომდინარე ეს არის აბსურდი. იგივე, როდესაც ჩვენ საუბრობთ აი იმაზე, რა ქვია, პარაგრაფზე და იგივე იმაზე პანორამაზე, იქაც იგივე სიტუაცია, თუ ეს ბიზნესები არის ზარალიანი, რატო იყიდის ვინმე? შესაბამისად, ამას არა აქვს პერსპექტივა. მე რო გითხარი, რომ მოგებიდან უნდა აწარმო ესე რომ ვთქვათ, ქველმოქმედება, ეს რატო ვთქვი? იმიტომ რომ შენ თუ წარმატებული მოგებულ ფულს დებს, აბა წაგებულ ფულს ხარჩა. შენ თუ წარმატებული ბიზნესი გაქვს, ესე ხალხი ხავს დასაქმებული, ხო? ეს უკვე კარგი საქმეა. და პერსპექტივა აქვს ამას და მუდმივად იმუშავებს, თორე ზარალიანი, კი ბატონო, შენ ერთჯერად შეიძლება რაღაცა გააკეთო, მაგრამ ის ადრე თუ გვიან მოკვდება. ვერ იმუშავებს, იმიტომ რომ ზარალზე ხა შეიძლება ერთ წელი იმუშავო, ორი წელი, მაგრამ მთელი ცხოვრება ზარალზე ხო ვერ იმუშავებს. შესაბამისად, ბიზნესამ რა გითხრა, იცი რომ ის არის ცუდი ბიზნესმენი, ეს გითხრა ფაქტიურად. რომ მან არ იცის ბიზნესი როგორ აკეთებს. რა როგორ იშოვა ეს კითხვა, ძალიან ელემენტარული გაუჩნდება მაყურებელს დარწმუნებული. მე არ ვამბობ რომ ბიზნესი ცუდი ბიზნესმენია, მან თვითონ თქვა რომ ცუდი ბიზნესმენია. ის ამბობს რომ ის ბიზნესები მე რაც ავაშენ საქართველოს ყველაფერი არის ზარალიანი, ყველაფერი არის წამგებიანი. საიდანაც კეთდება ლოგიკური დასკვნა, რომ ესე იგი ცუდი ბიზნესმენი ყოფილა რა. არჯობდა რომ წარმოებები აეშენებინა მომგებიანი, თვითონაც ფული ეშოვა, ხალხიც დასაქმებული ყოფილიყო და ყველა კმაყოფილი იქნებოდა. თავარი პრობლემა არის თუ არა, რომ ერთი და იგივე კაცი არის დღეს ქვეყანაში, თავარი პოლიტიკოსი, თავარი ინვესტორი, თავარი ქველმოქმედი. აი რა შეეხება პოლიტიკაში, აი ამ პარტია რა არის, იცი, აი მე მაგალითად ძალიან მომწონს იგივე წალტუბოს ბოლოს რა განაცხადის გააკეთა, სწორი განაცხადია და მომწონს რა, ეხა დეპრესიული ქალაქია საკმაოდ წალტუბო და თუ ის აღორძინდება რაჯობია ამას, ხო? ნამდვილად. თუმცა რა თქმა უნდა აქ კითხვები ჩდება. მან აი ღია კონკურსით წესი და მე მივესალმები თუ ცალცალკე ობიექტები გამოვა. მაგრამ აი ეს თავისი ამპარტავნული ბოლოს მაინც შეაცურა რა. ბოლოს თქვა რომ აი რასაც არ იყიდიან იმას მერე ბოლოს მე ვიყიდიო. ანუ აი ეს ამპარტავნობა, ანუ მას მიიღოს რა ჩვეულებრივად, აი ყველა ობიექტზე კონკურსში მონაწილეობა, საუკეთესო პირობები შესთავაზოს და მოიგოს რა. არა, არ უნდა ადამიანებთან ურთიერთობა, ზე ადამიანია, ზემო პროცესის ზემოდან არის. აი ამას გვაჩვენებს ყველა თავისი ნაბიჯი. თავის უპირატესო, არა, კი ბატონო, არის ყველაზე მეტი ფული, გავიგეთ რა, ყველაზე მეტი ფული აქვს. პროცესზე გავლენა აქვს, თავრობაზე გავლენა აქვს. ყველაზე დიდი ქველმოქმედები. ყველაფერი რაც მის სახელს უკავშირდება, აი ესა მე ამაში ვხედავ პრობლემას. აი იმაში რომ ისევ მისი იმედი მაქვს რომ რაღაცას არ გააფუჭებს, თორემ სხვა არავისი, ანუ გააფუჭებს გულისხმობ აი ამ პროექტის თვალს, თორემ სხვა არავინ არ მეგულება, ვინც ვისაც ამაზე, ვისაც მისთვის წინააღმდეგობის გაწევის ელემენტარული უნარია. კან იმის ახსნის რომ მოდი ასე კი არ ჯობია, ასე ჯობია. მან უკვე პოლიტიკაც, ბიზნესიც და აი ყველაფერი მთელი ქართული სახელმწიფო თუ ახლა არ ვიცი სახელმწიფო რამდენად დაუძახო უკვე, ხო? იმიტომ რომ ინსტიტუციური წესრიგი საერთოდ მორღვეულია ქვეყანაში და აბსოლუტური აჯაფსანდალია ეკლესიაზე, ამაზე ვისაუბრებთ ალბათ, ხო? მან ფაქტობრივად ყველაფერი ეხა ააგო რელიგიურ პრინციპებს. ანუ რა უნდათ ადამიანებს, ხო? ადამიანს, აი მოქალაქეებს ორი რაღაცა ჭირდებათ, ხო? ქვეყანა რო ნორმალურად ფუნქციონირებდეს, ჭირდება თავისუფლება, ჭირდება კეთილდღეობა. ბიზნესამ გვითხრა რომ კი ბატონო, მე გეთახმებით რომ ადამიანებს ჭირდებათ კეთილდღეობა და ისა, რა ქვია, თავისუფლება, მაგრამ ეს უნდა მიიღოთ ჩემი ხელიდან. სხვა არავინ არ უნდა იყოს. და რელიგიური პრინციპი რატო ვახსენე, ხო? ეს არის ითხოვე და მოგეცემა. ვინც არ ითხოვა, ეგერ აი უყურებთ ხაზარაძე რა დღეშია, ხო? იმიტომ რომ ხაზარაძეს გაუჩნდა ამბიცია, რომ რაღაც პროექტი განეხორციელებინა და რაც თავია ისტორიული და არქო ამას. წარმოგიდგენია, როგორ შეიძლება? სადაც ბიზნესი არსებობს, იქ შეიძლება ხაზარაძემ რამე გააკეთოს, მითხარი. არ შეიძლება, ეს ხომ კრეხელობა, ანუ ფაქტობრივად ადამიანები, ვინც ბიზნესს არ ეთანხმებიან იმაში, რომ მისი ბიზნესიც ქველმოქმედება, პოლიტიკაც ქველმოქმედება, ყველაფერი ქველმოქმედება, ჩვენ კრეხელები ვართ. ჩვენ ათეისტები ვართ და შესაბამისად სინოდის ხდომაზეც ვილაპარაკოთ და მე შემდეგ უკვე პარაკოთ ამ თემაზე გადავდივარ. გადავალთ ეს თქო თემატურად. ისე ბიზნესს ათეისტია რო იცოდე. მე ეგრე ვიცი ყოველ შემთხვევაში. აგნოსტიკოსი იქნება. ხო, ნუ ახლა შორს არ არის აგნოსტიკოსი, ახლა ათეისტისგან მაინც და მაინც.
ჩვენ ვიდრე წინა 4 შაბათიდან ამ 4 შაბათამდე მართლაც ისტორიული სინოდის ხდომა იყო შუაში. ვისაუბრეთ ასევე რომ აი ველოდებოდით უფრო მეტ განვითარებას ბოდბელ ეპისკოპოსთან და მის მონაყოლთან დაკავშირებით, მაგრამ სულ სხვაგან მივიღეთ სიმძიმის ცენტრი. ხო, ну, ეხა ეს ძალიან დრამატულად განვითარდა მოვლენები და ძალიან სამწუხაროა პირდაპირ გეტყვი იმ დროს თქვით კიდევაც და გითხარი რომ სანთელივით დარჩა, ხო, ერთ-ერთი ინსტიტუტი დარჩა, რომელსაც თეორიულად შეეძლო საზოგადოების კონსოლიდირება, ანუ რაღაც მანკონსოლიდირებელი ელემენტი ამ საზოგადოების დიდი ნაწილის და ну, რაღაც გარანტი ვერ იყო მაინც და მაინც სტაბილურობის, მაგრამ რაღაცა მაინც ენთო, ხო? და ну, სამწუხაროდ ეხა დაიწყო ესეთი ძალიან ძიმე პროცესი, რა ძალიან ძალიან სამწუხაროა ჩემის აზრით და ჯერ კიდევ არ ვიცით როგორ გამვითარდება. აქაც მე ვფიქრობ, რომ პასუხისმგებელი, ანუ პირველ წყარო აი ამ უბედურების, რაც დღეს ეკლესიაში ხდება, არის ისევ და ისევ პოლიტიკა. ანუ ჯერ პოლიტიკა მივიდა ეკლესიაში, აფათურა ხელი და საბოლოო ჯამში, ესე რომ ვთქვა, ჩვენ მაინც ვფიქრობ, რომ რაც იქ ახლა ხდება, ეს არის მისივე წიაღში არსებული პრობლემების ფინალი. კი, მაგრამ ეს ნება რაღაც ფლატ ფინალი არა, მაგრამ კვანძის გახსნა ყოველ შემთხვევაში შიგნით გარედან წახალისებულად, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არის პროვოცირებული. გარედან პროვოცირებული პოლიტიკოსების მე ხა ერთმანეთისკენ კი იშვერენ ხელს. ისეთი განცხადებები კეთდება. ხელისუფლება კი დღეს ამბობს, რომ ამ პროცესების წინაც და უკანაც დგას ნაციონალური მოძრაობა და სხვათა შორის გიგი უგულავა რაღაც მაინც ადრესატად მიიჩნევა ერთ-ერთად. დღეს ვუსმინე მის კომენტარს სხვა არხის ეთერში ასეთ რამეს ამბობდა, რომ აი ჩვენი ინტერესი იყო მეუფე იაკობის განცხადებას ქონო და გაგრძელება და ჩვენი ინტერესი ვერ იქნებოდა მეუფე პეტრეს ამ განცხადებით იმის გადაფარვა, იმიტომ რომ ეს რაღაც ბომბის ეფექტი ქონდა და ამიტომ ეს უფრო ხელისუფლების ინტერესია. ხო, აი ლოგიკურად განავითარა ეს აზრი. ხო, რა თქმა უნდა, თუ ჩვენ აქ ვლაპარაკობთ გადაფარვაზე, თუ ვლაპარაკობთ და თუ დავიჯერებთ, რომ ეს იყო გადაფარვა, გადაფარვაში ხელისუფლება იყო უფრო დაინტერესებული, რომ ვექტორი გადაეტანა იაკობის თემიდან პეტრეს თემაზე და დღემდე ცდილობენ, რომ იაკობის თემა საერთოდ მოკლან. ჩვენ ამას უყურებთ, ხო? იაკობს სხვაშორის არ უყვია იმ შეხვედრის ამბავი, მაგრამ ხელისუფლების იქ იყო ბოდიში მოიხადა მან თავისი სინოდის წევრების წინაშე მხოლოდ ფორმების გამო. მაგრამ ხელისუფლების სპიკერები გამოდიან ხო, message box-იდან და ლაპარაკობენ, რომ აი რა არის გამოსაძიებელი, ყველაფერი უარყო. ბოდიში მოიხადა და რაზე მოიხადა და აი შემდეგ ამას აღარ აზუსტებენ, ხო? მე ვფიქრობ, რომ ორივე ცოდავს, მე იმას არ გამორიცხავ, რომ ამ კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით არც ერთი ხელისუფლების ხელიურევია, არც ამ ხელისუფლების და არც წინასი და საერთოდ რუსული სპეცსამსახურების პროვინცია. ან შეიძლება ორივეს მხრიდან არის ხელშეწყობილი. ან ორივეს მხრიდან, ან ცალცალკე, ან უცხოეთის სპეცსამსახურები, ხო? ანუ ყველაფერი შეიძლებოდა აქ მომხდარიყო, თუმცა ვერც იმას გამორიცხავთ, რომ ეს იყო წმინდა საეკლესიო, ანუ რაღაცა გადაიქცა. საეკლესიო კრიზისის, ეს ვთქვათ, გადაიქცა და ამოხდა ყველაფერმა რა. კარგი, ძალიან სამწუხაროა. სარეკლამო პაუზა გვაქვს ეთერში, შეკლამის შემდეგ ბადა ბურჯულაძე დიდი ხნის პაუზის შემდეგ ისაუბრებს ჩვენს ეთერში. ამ ბლოკში გადაცემის ქვეყოლება სტუმარი პატა ბურჯულაძე ჩაგვერთვება ბერლინიდან. მასთან ვილაპარაკებთ იმაზე, თუ როგორ უყურებს ეკლესიაში მიმდინარე პროცესებს. ბატონ პატა, მოგესალმებით, მადლობა რომ უპასუხებთ ჩვენს კითხვებს. მე და გია ხუხაშვილი ვართ ერთად. მოგესალმებით, ბატონო პატა. მოგესალმებით, ძალიან მოგესალმებით, გია. ეხა რა, ну, პირველ რიგში თქვენი აზრი ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით თქვენი დამოკიდებულება ქართულ ეკლესიასთან, საპატრიარქოსთან, რამდენად მნიშვნელოვანი ადგილი ეკავა ყოველთვის და დღესაც ალბათ უკავია თქვენ ცხოვრებაში, თქვენ მოღვაწეობაში და ამიტომ ჩავთვალეთ, რომ ძალიან საინტერესო იქნებოდა თქვენი მოსმენა და დიდი მადლობა, რომ დაგვთანხმდით ამ მადლობა და მეც მინდა ერთი რამე გთხოვოთ, ერთი მადლობა მოწვევისათვის, რომ როგორც
მე როცა ჩამოვა საქართველოში, მაქვს განსაზღვრული რამოდენიმე მედიასთან, მათ შორის თქვენ მედიასთან, დიდი ინტერვიუ ყველაფერზე. მოდეხა ველაპარაკოთ, როგორც მოველაპარაკეთ ქვენ მოქმედებაზე და საპატრიარქოზე. კი ბატონო, კი ბატონო. მე მაშინ ჩემი კითხვა ესეთია, რომ მე მაგალითად მახსოვს, რომ იგივე მახათას მთაზე ტაძრის მშენებლობის ინიციატორი, ეს მთავარი, ესე რომ ვთქვათ, ორგანიზატორი თქვენი ყავით ყველა ეტაპზე და ნუ საბოლოო ჯამში ჩვენ ნახეთ, რომ როდესაც დიდი ზარზეიმით გაიხსნა ეს ყველაფერი, მე ყოველ შემთხვევაში არ მახსოვს, შეიძლება გამომჩა რამე, იქ თქვენი სახელი არც ხსენებულა, ხელისუფლებამ, ესე რომ ვთქვათ, ამაყად ჩაიბარა ეს ყველაფერი ძალიან ისეთი ზარზეიმით. და მე უბრალოდ ჩემი კითხვა ესე ჟღერს ამასთან დაკავშირებით, ჯერ თქვენ თუ დამიდასტურებთ, შეიძლება მე რაღაცა არ ვიცი, ხო? აი ჩემ იმას დამოკიდებულებას და გარდა ამისა მინდა გითხოთ, რომ აი თქვენი აზრით რამდენად ღრმათ არის პოლიტიზირებული, რამდენად ღრმათ არის პოლიტიკა შესული ეკლესიაში? იმიტომ რომ მე პირადად ვფიქრობ, რომ აი ამ პოლიტიკის შესვლამ ეკლესიაში გამოიწვია ზუსტად ის პრობლემები, რასაც დღეს უყურებ. და პირველ რიგში აი მახათას მთაზე საინტერესოა სინამდვილეში რა ხდებოდა და რა მოხდა საბოლოო ჯამში, თუ გვეთქვით ორი სიტყვით. ბატონო, რა გითხათ, ეს სწორედ მასე იყო, როგორც თქვენ ძანეთ, მაგრამ მე მაგის გულის ტკივილი და რამე ნამდვილად არ ამაგი, იმიტომ რომ მე არ ამიშენებია მახათას და აშენა ხალხმა. მე ერთად ერთი რასაც ვაკეთებდი, თქვენ ძვანელობდი ამას და ხალხს მოუწოდებდი, რომ ეს აშენებულიყო და მაგრამ ერთი რამე კი მართლა საწყენია, ის არის საწყენი, რომ იმის მერე იყო დიდი ზარზეიმი, დიდი შეულება იმაში, რა ქვია, თაცმინდაზე და ყველაზე ნაკლებად ვინც მიიღო მონაწილეობა, ანაც მიუღია მონაწილეობა მათი ზეიმეს მახათაშვილის კურთხევა. ნუ ეს არაფერია. საპატრიარქოს უნდა გაეთვალისწინებინეთ თუ არა, ბატონ პაატა, და თქვენი ურთიერთობა პატრიარქთან ასევე ცნობილია, თქვენი სტატუსიც წავიკითხე, რომ მასთან დაკავშირების მცდელობა გქონდათ თუ მოკითხვის მისია. აი მოგვიყევით ეს დამოკიდებულება, დღეს როგორი გაქვთ და რა კომუნიკაცია გაქვთ მათთან? Ну, უწმინდესთან მე ყოველთვის ძალიან თბილი და კარგი ურთიერთობა მქონდა და მაქვს კიდევაც ეხლაც და რა თქმა უნდა, მაგრამ მოდით ახლა მახათას ფაზე ჩემს იმას მოკმედებას, ჩემს მოღვაწეობას იქ მოდით მაგას თავი დავანებოთ, იმდენად დიდი რამეები ხდება ახლა ეკლესიის გარშემო, მოდით იმაზე ვილაპარაკოთ. ვინდა? იმიტომ რომ ეკლესიის ყველაზე დიდი პრობლემა ჩემს აზრით არის ის, რომ ძალიან როგორა ვთქვა, რა სიტყვითა ვთქვა, ნუ ჩალებში ჩაეხუტა იმას, რა ქვია, მთავრობას. აი, და ვინც არ უნდა იყოს მთავრობაში, ყველან, ესე იგი ადამიანი რო იყოს დამნაშავე და მოვიდეს ეკლესიაში, მიიღებენ ზარზეიმით და ხაცაც გადასცემენ და დააჯილდოებენ და კიდე ჩამოკიდებენ ჯვარს. რომელ მთავრობასთან არ იყო ჩახუტებული? ზუიად განსაკუთრებით უყურებს. ამას ხალხი უყურებს და არ სიამუნებს, და ყველას არ სიამუნებს, იმიტომ რომ აბსოლუტურად დამნაშავე ადამიანი მიდის ხალხმა ეცეს, ეს ადამიანი დამნაშავე და ის ხატით გამოდის საპატრიარქოს. მაგრამ ნუ ახლა ეთყობა ეს მიმტებლობა და საპატრიარქოს სხვანაირად არ შეუ. ამაში მთავრობის პრობლემას ხედავთ თუ საპატრიარქოს? ამაში არის საპატრიარქოს პრობლემა, მე მგონი, იმიტომ რომ როგორც კი შეიძლება ეს მთავრობა და ეს მთავრობა მალე შეიძლება იგივე გამეორდება აბსოლუტურად სხვა მთავრობასთან. ამაში დარწმუნებული ვარ ასე. ანუ პრობლემა თვითონ დამოკიდებულებაშია, იგივე მე დღეს მქონდა სხვათაშორის ამაზე საუბარი, რომ ეკლესიას ეხა თუნდაც იმიტომ რომ შეაჩეროს აი ეს სერიოზული კრიზისი და ინსტიტუციური სიმყარე დაებრუნოს, ამისთვის პირველ რიგში რაც უნდა გააკეთოს, უნდა გაემიჯნოს პოლიტიკას მთლიანად, ძალიან ისეთ მკვეთრი წითელი ხაზი უნდა გაატაროს და ეს არის ეკლესიის და შეიძლება მთლიანად სახელმწიფოს მდგრადობის ერთ-ერთი ისეთ მნიშვნელოვანი ნაბიჯი იქნებოდა, მეც ესე ვფიქრობ, გეთანხმებით. რა თქმა უნდა და ამიტომაც აი თუნდაც მახათას ფაზე იქ მე ხო ვიყავი კურთხევაზე, რა თქმა უნდა, ნუ ახლა მე არ მახსენებს, მაგი არ აუშავს, მაგით არაფერი მე გავუგე ყველას და რაღაც იმაში დამაჩი, მაგრამ ყველა ცალცალკე, ყველა მეუფე მოდის და ყურში მეუბნება, გილოცავთ. ნუ დიდი მადლობელი ვარ ყველა მეუფეს, მართლა მართლა არ დარჩენ და არც ერთი მეუფე ვინც არ მოხდა, არ ჩამხუტებოდა და ჩუმად ეთქვა, მაგრამ ამაღლა მაინც ეშინიათ, ესე იგი რაღაცაში არიან დამოკიდებულები არიან.
აი ვის ვისი ეშილია სხვათაშორის სულ არის საუბრები რომ აი პირიქით მთავრობა უწევს დიდანგარის ეკლესიას თქვენ ფიქრობთ რომ პირიქით არის და ეკლესია და მთავრები უწევენ ანგარის მთავრობას და აი ამ პოლიტიკური კონიუნქტურა რაც ახსენა ბატონმა გიამ აი ამ კონიუნქტურის მიხედვით ურთიერთობენ ამა თუ იმ პირთან მაგალითად ცოტა ხნის წინ პატრიარქთან მამუკა ხაზარაძე იყო სტუმრად ვერ იტყვი რომ ეხა ეს მთავრობას გაუხარდებოდა მაგრამ ძალიან შეხვედრა იყო ფოტოები გავრცელდა ამ შეხვედრის და ასე შემდეგ აი მაინც მინდა თქვენ როგორ უყურებთ ამ პროცესს აგვიხსნათ მოდი პატრიარქზე ნუ ვილაპარაკებთ იმიტომ რომ პატრიარქმა მე ყველა სტანდარტები მთელი მთავრობა იყო ჩამეხუთა და ისე მეფერა მეტი რო არ შეიძლებოდა და სხვა შორის მათ დასანახავად პატრიარქი თქვა არის პატრიარქი გამოხო ეს საერთოდ გეუბნებით აი ეკლესიაზე რაც ხდება იმასთან დაკავშირებით და დიდი მცდელობა არის დღეს ხო ხდებით რომ როგორმე მისი ეკლესია თვითონ პატრიარქს დაუგდონ ავტორიტეტი და ეს ყველაფერი ხდება აი ამ პროცესებს თქვენ როგორ უყურებთ რომ ეს არის შეტევა პერსონალურად პატრიარქზე მისი დისკრედიტაციის მცდელობა და თქვენ აი თქვენი სტატუსით ვიხემძღვანელე იქ ჩანს რომ ხელისუფლებას მიიჩნევთ ამაში დამნაშავედ აი რაში უნდა აწყობდეს ხელისუფლებას დისკრედიტებული პატრიარქი და ეკლესია აი აგვიხსენით თქვენ როგორ ხედავთ ამ პროცესს რაც ახლა ხდება ძალიან სკანდალური სინოდის ხდომა იყო რამდენიმე დღის წინ დიანა თქვენთან ზის გია ხუხაშვილი რომელიცთან მე მიჭექს ახლა აქე და რამე ჩემი აზრის გამოთქვა მე ფუფის ისაუბრებ ბატონო გია მე მინდა თქვენი სიტყვები მოიშველიო რატომ ვარ მე დღეს საკმაოდ ფხიარულ ხასიათზე ასე ვთქვა თქვენ რაც ხდება საქართველოს უნდა ვიპიროთ ყველა მაგრამ ფხიარულს იმიტომ რომ თქვენ ძალიან კარგი სტატუსი დაწერეთ ერთი კი არა მეორე მაგრამ მე ახლა ერთს იმას ვახსენებ რომ კარგი რა ხდება საქართველოსში? ხდება ის, რომ დასამტრევი და დასამსხვრევი მეტი არაფერი აღარ არის და ეხლა მარტო მშენებლობა შესაძლებელი და მართლა ეხლა უკვე აღორძინება, იმიტომ რომ ყველა ინსტიტუცია დანგრეულია საქართველოში. აი ეს შესანიშნავად გააკეთა ჩვენმა დიდმა ქველმოქმედმა ბატონო ბიძენა ივანიშვილმა, თუ რა ქველმოქმედია მეორე მაღაზია დავილაპარაკოთ მე შემაძგეთვი და ესე იგი თუ კიდე აი საპატრიარქოზე ეხლა იყო მცდელობა წინაიდი то есть сакме рагацнаერთო გადავარჩინეთ პატრიარქი და ეს ჩავარდა ჩავარდა მაგრამ მე მგონია რომ დღეს უფრო ცუდი რამე გაქვს პატრიარქი მაგითი ვერ მოვკალი პატრიარქი გადარჩა იმიტომ რომ ეს ყველამ გავიგეთ რომ წინაიც საქმე მაგრამ ეხლა აი ამ განცხადებებით რაც გაკეთ შეიძლება იმ სიტყვამ პატრიარქ რაღაც ძალიან დიდი ტკივილი და რაღაც მიაყენოს ისე რომ აი ესა ვარ ჩვენ ქართველები რომელსაც შეგვიძლია სიტყვით მოყვათ ადამიანი. ანუ ეს უძლიერესი ინსტიტუცია ყველაზე მაღალი ნდობით ივანიშვილი ისეთი ყოვლის შემძლეა რომ ანციანიდის საქმით ან მეუფე პეტრეს აი ამ სკანდალური განცხადებებით მან მოახერხა რომ ეს ინსტიტუტი რაღაც დანგრევის გია სტატუსს თუ მიუყვებით დაანგრია. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ დარჩა მართლა საპატრიარქო პირონული უკვე არავინ აღარ დარჩა. ყველა ადამიანზე არის ნორმალურად საქმე აღზული, ან დაჟილი, ან რაღაც სანამდე მივდივართ უკვე. მივდივართ იქამდე რომ შურძე ვიძიებთ გარდაცვლილ ადამიანზე. აი მაგალითად გია ყანჩელი. თუ მე რამერც საუკუნეში ყველაზე ცნობილი ჩვენი მსოფლიოში. დასაფლავებაზე არ მივიდა პრეზიდენტი და ჩვენი დიდი ქველმოქმედი. პირდაპირ ნუ როგორ დასაჯეთ სიკვდილის მერე ადამიანი. პირდაპირ სიკვდილი შეგეშინდება, რომ გეცოდინება, რომ ეს ორი ადამიანი არ მოვა შენ დასაფლავებაზე. Ну, а ესეთი და დანარჩენი რამდენი ადამიანი თუ კი ვინმე ხვა მოიყო. ესე იგი, ყველა დაცები არიან უკვე ყველანი. აი რომელი ერთი ჩამოთვალე ახლა აი ვიცაც გახარია გავრილობის ღამე, მაგალითად. არ მოეწონა და გააკრიტიკა, ყველანი არიან ნაცები. და ნაცები ვინ არიან? ნინო ქათამაძე, რუსკო პეტიაშვილი, ანიტა რაჭველიშვილი, ლიზა ბატიაშვილი, ილიკო სუკიშვილი, თამრიკო ჭოხონელიძე, მონიათიშვილი, რომელი ერთი ჩამოვთვალო? ყველას კი რაღაცა ღირებულება გაუკეთებია, მაპატია გამოჩეხლა ძალიან ბევრი, ვინც ამ ღირებულებაში შედის, ყველანი არიან ნაცები. თუ ყველანი არიან ნაცები, ვერ აგიდა თავრობაში ამ ხალხმა შექმნა მოიყვანა ეს ქვეყანა ახალ ბატა, აი როგორი ქველმოქმედიაო, ამას აუცილებლად მოუყვებითო. მოუყვებიო, აი ეს ვახსენებო თქვენ თქვით,
ყოველ შემთხვევაში, ვიდრე პოლიტიკაში მოვიდოდა, იმიტომ რომ პოლიტიკაში როცა მოვიდა და ხელისუფლებაში როცა მოვიდა, სხვა ტიპის პრეტენზიები გვაქვს მის მიმართ. აი ქველმოქმედი იქამდე ნამდვილად იყო. აი თქვენ რა პრეტენზიები გაქვთ მასთან, როგორც ქველმოქმედთან და რა სიტყვით იმ საქმეზე, იმ სამართლებრივ პრეტენზიებზე, რომელიც აქვთ მათ თქვენს მიმართ, როგორც ქველმოქმედის მიმართ. რამდენიმეში ხა ეხლა რა ქველმოქმედია დღესდღეობით ბიძინა ივანიშვილი? აი მე გეტყვით ჩემს ასულს და მე მინდა რომ ყველამ დავიაზროთ ეხლა აი ჩემმა მაყურებელმა და ყველაფერ. ბიძინა ივანიშვილს მე სანამ გავიცნობდი ყველაზე პირველი თაყვანისმცემელი მე ვიყავ, იმიტომ მართლა უანგაროდ ეხმარებოდა იმ ხალხს, ვინც ყველას გაჩვენებული ჩვენ ინტელიგენციაში და მართლა დიდი მადლობა მიხდია მე ბევრი მაგისტრის ამის შესახებ. ბიძინა გავიცანი მე 2012 წლის იანვარში ეჩემის გამოყენებაზე მობრძანდა მაშინ და იმის და მაშინ მოუხადე მას ბევრი მადლობა. მე როცა გავიცანი. ეხლა რა ქველმოქმედებას ეცევა ეს ადამიანი? ამას ჭირდება უბრალო არითმეტიკა. სანამ იყო არითმეტიკამდე. მოდი თქვათ რომ ეს ადამიანი არის აბსოლუტურად საბჭოთა გონების და საბჭოთა აი ну, арете азронებს საბჭოთა მეთოდების, რომელიც არის კაგების მეთოდები იმით. აი მაგალითად, სტალინი დასაკეთებდა, ამაზე არის ხა დღეს რუსეთის სახელმწიფო ზონა. სტალინი აკეთებდა რას? ან ხვრიტავდა ადამიანს, ან თავსაკლევინებდა ადამიანს, იქამდე მიყავდა. და მე იყო პირველი ჭირისუფალი, ვინც მიდიოდა და ხალხის თვალწინ იმაშებოდა უსამძიმრები. რა დავინახეთ დღეს, პატრიარქის თითქმის კვლელობამდე მიიყვანეს საქმე და პირველები ვინც მივიდნენ მისთან რომ გვერდში დასადგომათ იყო პრემიერ-მინისტრი და ბიძინა ივანიშვილი. ეს შეიძლება თქვენი რაღაც შეხედულება ასეთი, ამას ღიად ვერ ვიტყვით რომ ერთი კონკრეტული მღვდელმთავრის უკან დგას ივანიშვილი. აი ეს რა დამადასტურებელი გვაქვს ამის? აი რაღაც თქვენი ანალიზი არის ასეთი. დამადასტურება არის ის რომ ამდენი სიბინძურე რაც ქართულმა უცნებამ შემოიტანა, ეს ტროლები იქნება, ეს იქნება პროკურატურა, სასამართლო, ამდენი სიბინძურე. არაზო საკოფილო საქართველოში დამდენია, წარმოიდგინეთ, არცერთი ადამიანი არ არის, ვინც არის ამთავრობის წინააღმდეგი და მასზე არ იყოს თუ რამის წარმოადგენს აღზრული საქმე. აი თქვენი საქმე რა ეტაპზეა ბატონ პაატა? მინდა გკითხოთ, იმიტომ რომ ქონდათ მათ სამართლებრივი პრეტენზიები თქვენ საქველმოქმედო სამუშაოებზე, ფონდზე. ჩათვალეთ თუ ქველმოქმედება უკვე ამ დიდმა ქველმოქმედმა ბიძინა ივანიშვილი უკვე მოსპო საქართველოში, ქველმოქმედება საქართველოში დიდი ხანი დაჭერდება რომ მართლა ისევ ამოძრავდეს. მე ფონდი ამანანა კი ჯერ კიდევ ცოცხალია, იმიტომ რომ ჩვენ ვაცოცხლებთ მას. ესე იგი, მესამე წელია იძიებს პროკურატურა, უკვე სახალხო დამცველმაც კითხა, როგორ არის საქმე გაგვაცანით. მესამე წელია იძიებს, რაც იძიებს. ფონდი ამანანა შეხარგონიათ, რომ 200 კაცი მუშაობს. 8-9 ადამიანი ვარ, 9 ვარ დამლაგებული ანა. რა დარჩა მე 3 წელი ამით მოსაზრები? ვერაფერი რო ვერ ნახე, შემოდეთ ტაროზე და რასელოდებიან. ანუ სხვა ეფექტი ქონდათ, რაღაც უცაბედად უნდოდათ ამ საქმის წამოწევა, თავისი მედია ხელშეწყობითაც იყო რაღაც ფილმები მახსოვს მე პოსტივიზე და შემდეგ გაჩერებული. ეხა უბრალოდ თქვენს მიმართ ინტერესი არ აქვთ, აი თვალში არ ხვდებით და ამიტომ გაჩერდა თუ აი თქვენ როგორ ახსნით რომ აი რაღაც ასე სკანდალურად დაიწყეს და შემდეგ შემოდეს? რაღაცა ხონდა იყოს რომ ხელი მოკიდა. ეხლა კენედის კვლევას მე ვერ დამაბრალებენ ნამდვილად მაგასთან. დაანჩენი მიქ ხელი დაკიდები არაფერი არ არის. ყველაფერი არის ნათერი. და მარტო სადაც მოვიდნენ იქ ნახეს რომ რამდენი რამეა გაკეთებული ფონდს. რამდენი რამე და რამდენი სიკეთე და რამდენი და ეს ყველაფერი გააჩერა ადამიანმა. ეხლა რა შეეხება ამ დიდ ქველმოქმედს? აი მე რო გითხარით რომ პატარა არითმეტიკა საჭირო. კი ბატონო. აი მო დავითვალოთ. როგორც ვიძახით, ბიძინა ივანიშვილი არის 5 მილიარდი დოლარის პრობლემა. ეს 5 მილიარდი დოლარი არ არის ფულად, ეს არის ქონებიც რაღაცა და არის რაღაც ნახევარი შეიძლება. ეხლა მთავრობამ ჯერ გითხრა რომ 1 მილიარდი დახარჯა ოქროქმედებას. გამოვიდა მეორე და 2 მილიარდი აქ დახარჯა. ცოტა ხნის უკან გამოვიდა ჩვენი პრემიერ-მინისტრი და 3 მილიარდი აქ ეხლა 3 მილიარდი თუ უკვე დახარჯა ადამიანი. 1 მილიარდს დებს ეხლა იმაში ქუთაისის
იმაში უნივერსიტეტი ტექნოლოგიურ უნივერსიტეტი 1 მილიარდი დებს ეხლა კიდე წყალტუბოში ფაქტიურად გამოდის რომ ცოტა ხანში მდინე ივანიშვილის სოციალურ დახმარებას მოგწოს ყველა ჩვენ იმიტომ რომ სხვანაირად აღარ იქნება მასთან რა ეს რო დაითვალოთ ეს რა რიცხვებია საიდან მოაქვთ ეს აი როგორც ეხლა ჰიპერბოლიზებას ახდენენ, როგორც ჩანს, მთავრობის წევრები მისი წვლილის და უნდათ რომ რაღაც გაორმაგონ, გაასამაგონ და ასე შესთავაზონ. სხვათაშორის მეც მომხდა, რაღაც აცდენა იყო ციფრებში. ცოტა ეხლა მე მოგიყვებით, აი რა ხდება საზოგადოებრივად ჩვენ ახლო ქვეყანაში. ეხლა მე ვიყავით ჩასული საცომხეთში, სადაც იყო დიდი ფორუმი, ავრორას ფორუმი და მე მისი ელჩი ვარ. და ძალიან მთელი ქვეყნებიდან, უკვე სხვადასხვა ქვეყნებიდან იყო ჩამოსული ძალიან ბევრი სტუმარი იქ. იქ ძალიან და შევხვდი მთავრობის წევრებს, იმის პრეზიდენტს, საცომხეთის პრეზიდენტს, მინისტრ საბჭოში იმას და ჩვენ წინა დღეს ჩასული იყო ჩვენი პრემიერ-მინისტრი. და შეხვედრა ჰქონდა პრეზიდენტს. ეთყობა იქ იმ შეხვედრაზე იყო და მე აი ერთი შეხვედრა მეორე დღეს მოვიდა ჩემთან ერთი დიდი ბანკის მართველი და მეუბნება. ბატონო ბატაო, მე ვუშინო. შეხვედრა მქონდა პრეზიდენტთა, რომელიც შეხვდა თქვენ პრემიერ-მინისტრს და პრემიერ-მინისტრს უთხრა, რომ 1 მილიარდ დოლარს დებსო ბუძინა ივანიშვილიო ქუთაისის უნივერსიტეტში. და თუ შეიძლება მითხარით, რომ ერთ რაღაც 2 თუ 3 წლის წინ ეს გაზეთში მაქვს დაკითხულიო და ეს იგივე არიო თუ ახალ რაღაცა. აი ესე დონეზე მიდის უკვე რეკლამირება იმის. ესე იგი მარტო საქართველოს არ ხდება ეს. საზოგადოებრივად წაეს. გასაგებია, ბატონ გიას ხომ არ უნდა თქვენთან კომუნიკაცია, ჩავთოთ დიალოგში. ხო, არა, არაფერი, რა ვიცი, მე პრინციპში ყველაფერი მოვისმენ და დიდი მადლობა ბატონო პატა. პოლიტიკისკენ გამოხედვას ხომ არ აპირებთ და თქვენ თქვით, რომ ჩამოვალ საქართველოსში და რამდენიმე მედია საშუალებასთან აპირებ ცოტა საუბარს რაზე, აი თქვენ რაღაც ტიპის პოლიტიკური გეგმები თუ გაქვთ თუ ესე არა, მინდა რომ მოუწოდო ყველაფერი ამ დროისთვის არა მაქვს, იმიტომ რომ მე როცა შემოვიდი პოლიტიკაში, მე მინდოდა ხალხისთვის ამეხსნა თუ რა გველოდებოდა. რა გველოდებოდა ჩვენ მომავალი 4 წელი და ეთყობა კარგად ვერ აღხსენებით და დიდ ბოდიც ვეთქვი. თვითონ ნახა ხალხმა, მოსახლეობამ ნახა, ფაქტიურად 4 წელი მათ ცხოვრებაში არის დაკარგული. ამ 4 წლის აღორძინებას გვდება კიდე რამდენი წელი კაცმა არ იცის. მაგრამ ნუ მადლობა და მე ძალიან დიდ ინტერვიუს ვერა მიცემ, როცა ჩამოვა საქართველოში. კი ბატონო, სხვა კითხვებს დაგისვამთ უკვე თბილისში. მადლობა პაატა ბურჭულაძე იყო ჩვენი სტუმარი. ბატონო პაატა თბილისში და მოხალულები იქნება. მადლობა გია. დავემშვიდობები, მადლობა მას, რომ ის ჩაერთო აი ამ დისკუსიაში, რომელიც მიდის ეკლესიაში და რომელზეც ჩვენ თითქმის ყველა პოლიტიკური მოთამაშის საზოგადოებისთვის აქტიური წევრის პოზიცია მოვისმინე. აქ რაც ითქვა, მე მანამდე ვისაუბრე ჩვენ ამაზე, ხო? გამომდინარე იქიდან, რომ მე პოლიტიკოსების იმედი არ მაქვს, რომ ისინი თავს გაანებებენ ეკლესიაში ხელის ფათურს, იმიტომ რომ საკუთარი რესურსი არ აქვს. პოლიტიკოსის ბუნებაა ესეთი, რომ ის პარაზიტირებს ნებისმიერ ავტორიტეტზე, რომ ის გამოიყენოს საკუთარი პოლიტიკური მიზნებისთვის, ხო? და ამის შედეგია ის, რაც ხდება დღეს ეკლესიაში. ეკლესია დღეს დაასუსტა აი ამ პოლიტიკასთან, აი ესე წათამაშებამ. მე ვერ ვიტყვი, რომ ეს წათამაშება მარტო ხელისუფლებასთან არის, ხო? ვიღაც შეიძლება სხვა პარტიებსაც ეთამაშება, მე ესე მონოლითურად მაინც არ უყურებ საპატრიარქოს და ეხა იგივე მე უფრო პეტრეს მაგალითიც მე არ ვიცი ხე მე არ ვფრო ეს პოლიტიკური მოთამაშე ხელისუფლება ყოველ შემთხვევაში ამბობს რომ ოპოზიციასთან ხო და აქედან გამომდინარე თვითონ ეკლესიაში უნდა ამუშავდეს ეს თვითგადარჩენის ინსტინქტი ჩემის აზრით და ისინი მკვეთრად უნდა გაემიჯნონ პოლიტიკას ანუ ისინი მათ უნდა მიხედონ ეკლესიას რაც თქვას ვაჟურის იმან რა ქვია პრემიერმა ხო ეხა სხვა რამეს ფიქრობდა ალბათ არა ხო თქვა რომ პური მეკურება მათ რაღაც ბიზნესები აქვთ საწარმოები არ ვიცი კარგი ცხოვრება უყვართ მიწები უნდათ სახელმწიფოსგან და ასე შემდეგ ანუ ისინი ის ხორცეულად დაინტერესებულნი არიან რომ ხელისუფლებებთან
ჰქონდეთ კარგი ურთიერთობა და რაც ხელი ხელს ბანს და ორივე პისახს ამ პრინციპით არ გონ ერთმანეთს. როგორც ბიზნეს ნათქვამი რომ ბიზნესი მისი ბიზნესი არის ქველმოქმედება არ პრავდება. ხო, ისე არ პრავდება ბიზნესმენი ისე ვდელი რა. არ პრავდება რა. აა, წავიდეს მაშინ ბიზნესი აგეთოს, კაცო, კეთილდღეობა ამ ისე ამოცანა. ეს ხო არ არის დანაშაული, არ არის, კაცო, იყო შეიძლება ძალიან ბევრი ეკლესიის მსახური, კარგი ბიზნესმენიც იყოს. წავიდეს ბიზნესი აგეთოს რა. და ღმერთის მსახური ეს სულ სხვა საქმიანობა ამას ბიზნესთან შეხება. არ პრავდება, არც ის პრავდება და არც ის პრავდება. მეტი არაფერი. დიდი მადლობა. კი ბატონო. შევეცადეთ. უკაც რაღაც ამ ტერმინზე პრავდება. პრავდება, პრავდება. კი, რაღაცები შეიძლება ასე უფრო კარგად ითქვას. მადლობა მაყურებელს, ჩვენ შევეცადეთ, რომ რაღაც აი ერთი კვირის განმავლობაში ძიმე კვირა იყო და საინტერესო დაგროვილი თემები გაგვეანალიზებინა. მომდევნო 4 შაბათამდე გემშვიდობებით ამ შემადგენლობით, თორემ ხვალ 2-ზე და 4-ზე მე ისევ ამ სტუდიაში ვიქნები.